საჯავახლობისა და პროპაციის მინისტრმა კახაკახიშვილმა ფლორიდის შტატის საოლქო მოსამართლე მარკ სპაისერს უმასპინძლა. გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე კახაკახიშვილმა მოსამართლეს დეტალური ინფორმაცია მიაწოდა საჯავახლობისა და პროპაციის სისტემაში განხორციელებული და დაგეგმილი რეფორმების შესახებ. მინისტრის თქმით, 2012 წლის შემდეგ სისტემაში გატარდა მასშტაბური რეფორმები, რომელთა მიზანი მსჯავრდებულთა და ბრალდებულთა უფლებების დაცვის უზრუნველყოფასთან ერთად პეინტენციური დაწესებულებების სარეჟიმო პირობების გაუმჯობესება იყო. საქართველო ერთ-ერთი პროგრესული და სწრაფად განვითარებადი ქვეყანაა და ის აუცილებლად გახდება ევროკავშირის წევრი. აღფრთოვანებული ვარ თქვენ მიერ გატარებული რეფორმებით. თქვენ მსჯავრდებულებს მიეცით იმედი, რომ ისინი უკეთესები გახდებიან და საზოგადოებაში მარტივად გაივლიან რესოციალიზაციას. შეხვედრა კარგი შესაძლებლობა იყო ფლორიდასა და საქართველოს გამოცდილებათა გასაზიარებლად. ვისაუბრეთ ფსიქიკური პრობლემების მქონე მსჯავრდებულთა საკითხსა და დაწესებულებათა მართვის სხვადასხვა მეთოდებზე.